გამარჯობათ. დღეს მე ამ ვიდეოში გადავწყვიტე გასწავლოთ როგორ შევცვალოთ ფაილის დიზაინი, ანუ ფოლდერის დიზაინი რა. ესე იგი, პირველ რიგში საჭიროა გავაკეთოთ ფაილი. თუ გაკეთებული გაქვთ, რაღა აზრი აქვს? ესე იგი, არის ჩვეულებრივი ფაილი რა. კაროჩე, ეხა ვაწერთ მარჯვენა ისარს ფაილზე, მოიცით თავიდან არ გიხსნით, მიიტანთ ფაილზე, აჭერთ მარჯვენა ისარს და ქვემოთას სვისტვას აჭერთ. შემდეგ შედიხართ ნასტროიკაში და შემდეგ აქ. უბრალოდ აირჩევთ ფაილს, რა გინდათ რომ ეხატოს ნებისმიერ რამეს აირჩევთ. მაგალითად გინდა მუსიკებისთვის გააკეთოთ, ეს მწვანე, ის შესანიშნავი არის. ან სხვა რამისთვის გინდათ, აი სურათებისთვის, კინოებისთვის, რავი, პროგრამებისთვის, ნებისმიერი შეგიძლიათ აირჩიოთ. და მაგალითად მე ეხა ავირჩევ აი ამას, მაგალითად, აი სიტყვაზე რო ვთქვათ, ავირჩევთ ამას. ვაწვევი OK-ს და შემდეგ ისევ OK-ს. და როგორც ხედავთ, ფაილი უკვე ამნაირი არის ჩვეულებრივად, არანაირი სხვა რამე, უბრალოდ ფაილი იხსნება, როცა ამას ვაჭერთ ხელს, უბრალოდ ფაილია, უბრალოდ ახატია ესეთი ლოგო რა, მოკლედ რო ვთქვათ. იმედია გაიგეთ, რაც ეხა მე გავაკეთე. თუ ვერ გაიგეთ და აქ არაფერი არ იყო გაუგებარი, შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარებში. ნახვამდის, მადლობ ყურადღებისთვის.